გამარჯობა, თამდილში მე გასწავლით, როგორ უნდა დავაყენოთ Facebook-ზე ის სურათი, რომელიც გინდათ. მაგალითად, ახლა მე მეყენი ეს სურათი. დავაყენოთ, აი ეს. პირველ რიგში შევალთ დავაჭერთ, შემდეგ აქ Wi-Fi-ს ავრჩევთ. აი ეს. გადავიდეთ სურათზე. აი ეს და აქ ვაძლევთ make profile picture. აი აქ. ოკეი. როგორც ხედავთ, ეს დაყენდა. სულეს ხო ერთ დოკუმენტელი ამით დამთავრებულია, თუ რამე კითხვა გაქვთ, შევძანით საიტზე და დავეთ კომენტარების სახით.